გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ხუთშაბათს გამართული საფეხბურთო მატჩის გამო, როგორც ხედავთ, უჩვეულო დღეს შაბათს, თუმცა ჩვეულ წამყვანებთან ივანე ბაკურაძესთან და მარიამ ტაკიძესთან ერთად ადევნებთ ეთერს თვალს. მოგესალმებით. 2021 წლის 7 აპრილს საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ოკუპირებული რეგიონიდან ენგურის გავლით გადმოსვლას 4 ადამიანი შეეწირა. მათი ხსოვნის პატივისცემის ნიშნად 10 აპრილი საქართველოსში გლოვის დღეს გამოცხადდა. ოკუპაციის თემას შეეხება ჩვენი პირველი ინტერვიუც, რომელიც თამარ მეარაყიშვილთან ახალგორელ აქტივისტთან ჩავწერეთ. თამარი, ოკუპაციის პირობებში ყოფნის ყოველდღიურ სირთულეებზე მოგიყვებათ. მოგიყვებათ იმაზე, თუ როგორ უჭირთ იქ მყოფ მოქალაქეებს მედიკამენტებისა და საკვები შეძენა, სამედიცინო მომსახურების მიღება, ოჯახის წევრებთან კომუნიკაცია, დაღუპული მეგობრისთვის სათანადო პატივის მიღება და სხვა. გარდა ამისა, თავად თამარი უკვე წლებია, რაც დევნის მსხვერპლია და მიუხედავად ამისა არ წყვეტს აქტივისტურ საქმიანობას. ტრაგედია ენგურის ხეობაში, გარდაცვლილი 4 ადამიანი, შეზღუდული გადაადგილება, ყოველდღიური საჭიროებები და ყოფა ცხოვრება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამ საკითხებზე ჩვენ ახალგორელ აქტივისტ თამარ მეარაყიშვილს ვესაუბრებით. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. სანამ უშუალოდ ვისაუბრებთ კონკრეტულად ოკუპირებულ ახალგორში არსებულ რეალობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია გამოეხმაუროთ ტრაგედიას და დაღუპულ ადამიანებს ენგურის მდინარეში. ჩვენ ამ ტრაგედიის შემდგომ კვლავ მოვისმინეთ საჯარო განცხადებები სამძიმარი ოჯახების მიმართ, ასევე სხვადასხვა მედია საშუალებით გაშუქდა და გაჟღერდა ინფორმაცია, რომ ეს არ ყოფილა პირველი შემთხვევა, როდესაც ოკუპირებული ტერიტორიებიდან ადამიანები შემოვლითი გზით ცდილობდნენ შემოსვლას და ან დაზიანებით, ან გარდაცვალებით დასრულდა. ბუნებრივია, პანდემიამ არსებული რეალობა უფრო მეტად დაამწიმა. უშუალოდ თქვენ რა სახის ინფორმაცია გაქვთ მსგავსი ფაქტების შესახებ და როგორ აისახა კონკრეტულად პანდემია, არსებული ჰუმანიტარული კრიზისი ამ შემთხვევებზე? მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის ინტერვიუსთვის. პირველი, მეც მინდა ვისარგებლო შემთხვევა და მიუსამძიმრო ამ ადამიანების ოჯახებს. ჩვენთან გზა არის დაკეტილი 2019 წლის სექტემბრიდან და ბუნებრივია, ადგილობრივებიც იყენებენ ხოლმე შემოვლით გზებს. გუშინ დავწერე კიდეც, რომ ჩვენ ტყეები გვაქვს, ჩვენთან მდინარეები არ არის გადასასვლელი და ბუნებრივია, თევზე სიარულსაც აქვს თავისი სიძნელეები, სგზები გამოუყენებიათ როგორც ავადმყოფის გასაყვანად, მომაკვდავი ადამიანის გასაყვანად, ასევე წამლის შესაძენად, საყიდლებისთვის, სხვადასხვა პირადი საჭიროებებისთვის. არც ვიცით, როდის დასრულდება ამ მდგომარეობაში ცხოვრება. განცხადებები, რაც თქვენ ახსენეთ ხელისუფლების მხრიდან, მე ამაზე მეც ნამდვილად არ ველოდი. ჩვენთან 40 ადამიანზე მეტი გარდაიცვალა ჩაკეტილი გზის გამო, მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ მიეცათ თავის დროზე მკურნალობის საშუალება და ხელისუფლებას უკვე წელიწადი და 7 თვეა სხვა გარდა განცხადებებისა, რომლებიც ძალიან ჰგავს ერთმანეთს, გუშინდელი, იმის წინანდელი, ჩვენი რაიონის ცხოვრებთან დაკავშირებით გაკეთებული, აი არ განსხვავდება არაფრით და მხოლოდ განცხადებებით მდგომარეობა არ მსუბუქდება. ძალიან ბევრი საჭიროება ახსენეთ თქვენც და ისიც ახსენეთ, რომ უკვე წელიწად ნახევარზე მეტია კონკრეტულად ოკუპირებულ ახალგორთან მისასვლელი, გამოსასვლელი გზები არის ჩაკეტილი. როლში გაიხსნა მხოლოდ ერთი ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი და ძალიან ბევრი საჭიროება არის მოსახლეობისთვის, იგივე წამლები, სამედიცინო დახმარების მიღება, საკვები, განათლებაზე ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ, მთელი რიგი ბარიერები შეიქმნა. გარდა ამისა, შეზღუდულია, როგორც უკვე აღნიშნეთ, გადაადგილება. აი, რა სახის სირთულეები გამოიკვეთა? თქვენ ნაწილობრივ უკვე დაიწყეთ ამ ფაქტებზე საუბარი, უფრო მეტი რომ გვითხრათ, მაგალითები და შემთხვევები. ოჯახის წევრები გვენატრება, ჩვენი ოჯახის წევრები, ჩემი ოჯახი, მე და ჩემი ქალიშვილი ვართ და სხვადასხვა მხარეს ცხოვრობთ და ვერ ხვდები
ვიტყვით ერთმანეთს, უკვე წელიწადი და 7 თვეა. თებერვალში რომ გზა გაიხსნა 2020 წლის თებერვალში პენსიონერებისთვის, მხოლოდ ერთი კატეგორიისთვის გაიხსნა, იმის შემდეგ უკვე გასული წლის დეკემბრიდან დღემდე შეღავათები არის დაწესებული გარკვეული კატეგორიებისთვის, ძირითადად ეს ეხება ავადმყოფებს, ქრონიკულ ავადმყოფებს, ან უბრალოდ თუ ჩივილი აქვს ადამიანს, რომ მას ჭირდება თბილისში ექიმთან ვიზიტი. ეს ყველაფერი მივახციეთ ჩვენ ადგილობრივმა ადამიანებმა. ხელისუფლების როლი და წილი აქ არ არის არანაირი. მეცაც გეტყვით, უკვე ორი თვე მუშაობდა აღნიშნული შეღავათები, მოქმედებდა შეღავათები და შერიგების მინისტრმა დაახლოებით ერთი თვის წინ, თუ სამი კვირის წინ გააკეთა განცხადება, რომ ხელისუფლება მუშაობთ, რომ მძიმე ავადმყოფები გადმოვიდნენ დაბრკოლების გარეშე და ამ დროს ადამიანს თუ კბილის ამოღება უნდა, კბილის ამოღება რო უნდა, ისეთი ადამიანიც უკვე სამი თვეა გადის აქედან. აი ეს არის ხელისუფლების კომუნიკაცია და ხელისუფლების პასუხისმგებლობა. გადა ოჯახის წევრებთან ურთიერთობისა და შეხვედრისა არ მოგვეცა ახლობელი ოჯახის წევრებთან დაკრძალვაზე გამომსამშვიდობებლად წასვლა. ან აქედან იქით, ან იქედან აქეთ. შვილებმა დედები დაკრძალეს ისე, რომ ვერ დაესწრნენ. ცოლს ქმარი მოუკვდა, ვერ დაესწრო ქმარ-ცოლი და ასე შემდეგ. რაც ყოველდღიურობა არის, გაზრდილი ფასები, ძალიან გაზრდილი ფასები, დეფიციტი მედიკამენტების გარკვეული სახის, რომელიც აქ არიშოვება. ამ მდგომარეობაში და ამ რეჟიმში ვცხოვრობთ, ყოველდღიურობა არის ეს. და ჩვენს თვალწინ იცლება რაიონი, რომელიც განახევრებულია და დღეს მაგალითად აი სამი თვის განმავლობაში კიდევ უფრო საგრძნობლად შემცირდა მოსახლეობა, რომლებიც მიდიან თბილისში სამკურნალოდ ან სხვა საჭიროებისთვის. კვირაში დაახლოებით 15 ადამიანი მაინც ტოვებს საქაურობას და უკან სამწუხაროდ შემოსვლაც რთულია და ძალიან ბევრიც არ იჩქარის უკან დასაბრუნებლად და არის თაი თითქმის ცარიელი არის დაბა. არ გვისმენ, ხელისუფლება არ გვისმენს, არ გველაპარაკება, იქნებ ჩვენ ვიცით. და ყველაფერს, ყველანაირ პასუხისმგებლობას იცილებს და აკისრებს რუსეთს. ქალბატონო თამარა, აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. 30 მარტს დაიწყეთ შიმშილობა, ითხოვდით და კვლავ ითხოვთ საჯარო ინფორმაციის მიღებას იმის გასარკვევად, თუ რას ხმარდება თანხა, რომელიც საქართველოს ბიუჯეტიდან ახალგორის საავადმყოფოს ანგარიშზე ირიცხება. რამდენიმე თვეა უკვე ამ ინფორმაციის მიღებას ცდილობთ და შემდეგ უკვე პროტესტის რადიკალურ ფორმას მიმართეთ. საინტერესოა, რაც შიმშილობა დაიწყეთ, იყო თუ არა უფრო მეტი კომუნიკაცია უშუალოდ თქვენთან, შეძელით თუ არა შესაბამის ინფორმაციის მიღება. ამ საკითხის გარკვევას, რასაც მე ვითხოვ, ეს პირველ რიგში უნდა იყოს ხელისუფლების ინტერესი, რომ თუ კი შენ ჩვენთვის აკეთებ, მოიფიქრე რაღაცა საშუალება დახმარების და ეს არის ჯანდაცვის მიმართულება ამ შემთხვევაში, მაშინ კონტროლის საშუალებაც უნდა გქონდეს და ინტერესი პირველ რიგში. საქართველოს ხელისუფლება აფინანსებს ახალგორის საავადმყოფოს, კიდევ ჩვენს რაიონში წინაგარას საავადმყოფოს, როგორც მე მთავრობის დადგენილებიდან ამოვიკითხე, ლარგვისის საექიმო ამბულატორიას. ამ ჯანდაცვის მიმართულებით ვიცით, რომ აფინანსებს გარკვეულ ორგანიზაციებს, თუმცა ეს თანხა ჩვენამდე არ აღწევს. საავადმყოფოს, კონკრეტულად ახალგორის საავადმყოფოს ყავს დირექტორი, რომელიც წლები არ ცხოვრობს აქ და ბუნებრივია, თქვენ შეგიძლიათ ახლა ახალგორში საავადმყოფო მართოთ? მე ვკითხულობ, მე ვარ ადამიანი იმ ძალიან მცირე რაოდენობა შორის, ვინც აქ ცხოვრობს, ყველას აქვს დევნილის სტატუსი, კოტეჯი, კომპენსაცია, ანუ
ის ადამიანები, ვინც წეროვანში ცხოვრობენ, ხო? ის ადამიანები აქ ცხოვრობენ რეალურად. მე არ მაქვს არანაირი ასეთი დახმარება და რაც შემოსავალი მაქვს, მე ხელფასი არ მაქვს, ისი არ მაქვს, არ მაქვს არც სოციალური დახმარება და როცა მე დამჭირდება ჯანმრთელობისთვის, უნდა მივიღო სახელმწიფოს დახმარება, ხო? აქ პირადად მქონდა ჯანმრთელობის მინისტრის, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნიასთან პირად ტელეფონზე ვაწუხებდი და მისგან აი ძალიან უბრალო თავიდან მოსაშორებელი წერილი შეტყობინებაც კი არ მიმიღია რომ დავინტერესდებით ან გითანაგრძნობთ ან ასია საჭირო ქართულ ოცნებას ასეთი მიმართულება აქვს რომ წერე და იკითხე ილაპარაკე და არ მოგისმენ დაიღლები ან უინტერესო გახდება შენი ბრძოლა. მე შემდეგ უფრო ეს მოთხოვნა და ეს პრობლემა რომ გამომეტანა საზოგადოებისთვის უფრო ყურად საღებად გადავწყვიტე მე შიმშირ ეს ჩემთვის ძალიან ძიმე გადაწყვეტილება იყო. გადავდგე ეს ნაბიჯი ვიფიქრე რომ შერცხვებოდათ, არ შერცხვათ, საერთოდ არავინ ამას არ მიაქცია ყურადღება გარდა ჟურნალისტებისა, სამოქალაქო საზოგადოებისა და ჩემს ნაცვლად ინფორმაციას ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია გამოითხოვს, რომლის ხელმძღვანელის თხოვნითაც მე შევწყვეტე შიმშილობა. საყურადღებოა თქვენი როგორც აქტივისტის ცხოვრება დევნა ოკუპირებულ ახალგორში. იყო პერიოდი, როდესაც დოკუმენტები ჩამოგართვეს, გადაადგილება ჰქონდათ შეზღუდული და დღეს არის კიდევ მორიგი სასამართლო პროცესი ჩანიშნული. წინააღმდეგ 2017 წელს რამდენიცაც დაიწყო დევნა, სისხლის სამართლებრივი დევნა. ეს არის ჩემი აქტიურობა სამოქალაქო პოზიციების გაჟღერება თამამად, მე არ ვაჟღერებ იმას, რაც მათ უნდა, თან როგორც ისინი საუბრობენ. მე ვსაუბრობ ისე, როგორც არის აქ ადგილზე. სხვათა შორის ჩემი გაჟღერებული ინფორმაციები ხდება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებში, ანგარიშებში, როგორც ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები, მძიმე ფაქტები. ზოგადად, როგორია სახელმწიფოს პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიებისადმი, იქ მცხოვრები მოქალაქეებისადმი, რეალური საჭიროებები რამდენად არის მათ დღის წესრიგში, რამდენად არიან დაინტერესებული და თქვენი შეფასებით როგორი ხედვა და სამოქმედო გეგმა უნდა იყოს? ნებისმიერმა ჟურნალისტმა, ვინც მუშაობს კონფლიქტების თემაზე, ან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელმა, რომელიც მუშაობს ამ თემებზე, იცის ძალიან ძალიან ბევრი ვიდრე და ბევრი ინფორმაცია აქვს, ვიდრე აქვს შერიგების სამინისტროს. თუ ფლობენ ინფორმაციას და მე ვცდები ვერ ვამჩნევ, მაშინ კიდე უფრო მეტი დანაშაულია, რომ აქვთ ინფორმაცია, როგორ ცხოვრობ ჩვენ და არაფერს არაკეთებენ. არაკეთებენ ხშირად განცხადებებსაც კი. მე დაკვირვებული ვარ, განცხადებებს აკეთებენ, როცა ჟურნალისტები აკითხავენ და მიკროფონს უშვერენ. თუმცა ეს არის გამართლება, რომ გამოიჭირო სადმე მინისტრი შერიგების და კითხვა დაუსვა. იმიტომ რომ მათთვის არასასურველ, არაკომფორტულ ტელევიზიებში ისინი არ დადიან, სადაც მოულოდნელ კითხვებს დაუსვამენ. შერიგების სამინისტროს ცუდად მუშაობის პრობლემა არის ის, რომ არ იციან ჩვენი პრობლემები, არ გვესაუბრებიან, არ გვისმენენ და საერთოდ არ გვაღიარებენ, ადამიანებად არ ვთვლიან. როგორ შეიძლება გწერდეს ადამიანი, ჩემს მდგომარეობაში ადამიანი და ითხოვდეს, რომ მინისტრთან მინდა 10 წუთით გასაუბრება? ეს ჯერ მინისტრ თვითონ უნდა მოეფიქრებინა, რომ იქნებ ჩემგან რამე შეიძლება, იქნებ ჩვენ რამით დავეხმაროთ და გადავწყვიტოთ. და როცა მე ვაკითხავ, მაშინაც კი მეუბნებიან, უკვე არ ვიცი რა, აგვისტოდან არის ხო ეს მინისტრი? და მეუბნებიან, რომ მინისტრს აქვს დატვირთული გრაფიკი და ცხოვრებაში ვერ მოგისმენს შენ. არასდროს შენ არ მოგისმენს. და სადაც მე ვარ მიწვეული იმ გადაცემიდან გარბიან, სადაც კონფერენცია თუ შეხვედრა Zoom-ის, ვირტუალური შეხვედრები, იქაც კი ვერ იცლიან მოსვლას. სადაც მე არა ვარ, იქ მიდიან. როგორ შეიძლება თუ შენ ხარ მართალი გაურბოდე ვიღაცა ადამიანის, ვიღაცა აქტივისტის კითხვას და თუ მე არასწორ კითხვებს ვსვავ, იქვე მაჩვენე, რომ ეს არის არასწორი და შენ ბევრს აკეთებ.
ძალიან ბევრი საჭიროება და საყურადღებო საკითხი იკვეთება. თქვენთან საუბრის დროს წარმატებებს თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მადლობა დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა ნახვამდის. შემდეგ ჰეშთეგი შეეხება უწყვეტ ბრძოლას რიონის ხეობისთვის. ბოლო დღეების განმავლობაში ნამახვანში რიონის ხეობაში გადაადგილება უკიდურესად შეზღუდულია. პოლიცია აკონტროლებს ავტომანქანებისა და ადამიანების მოძრაობას. მაღალი ალბათობით შესაბამისი სტრუქტურები პერიოდულად ახშობენ ინტერნეტ სიხშირეს. შესაბამისად ადგილობრივ აქტივისტებსა და მედიის წარმომადგენლებს ხელი ეშლებათ ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო უარყოფს მსგავსი ღონისძიების გატარების ფაქტს, თუმცა რეალობა არ ტოვებს ამის განცდას. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთ-ერთია იმ უფლებადაცვით ორგანიზაციებს შორის, რომელიც აქტიურად ცდილობს სამართლებრივი მექანიზმებით გამოყენების გზით რიონის ხეობის მცველთა სამართლიანი მშვიდობიანი თანმიმდევრული პროტესტის მხარდაჭერას. მერაბ ქართველიშვილთან ჩავწერეთ ინტერვიუ აღნიშნულ თემაზე და უკვე შემდეგი თემებით გავაგრძელებთ გადაცემას. მოგესალმებით. ნამოხვანში გადაადგილება შეზღუდულია. საპოლიციო ძალები მკაცრად აკონტროლებენ ადამიანებისა და ტრანსპორტის გადაადგილებას. სწორედ ამ შეზღუდვების გამო ნამოხვანის მოწინააღმდეგეებმა სოფელ გუმაჩში კარვები გაშალეს და მათი მოთხოვნები უცვლელია. მათ სურთ, რომ მთავრობამ აღნიშნული დადგენილება ჰესთან დაკავშირებით გაუქმოს, ასევე კომპანია ენკამ დატოვოს ხეობა და გადადგეს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავამ. ამ საკითხის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ ჩვენ ეხლა გავესაუბრებით მერაბ ქართველიშვილს, რომელიც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლების პროგრამის ხელმძღვანელია. მერაბ, მოგესალმები პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასეთი სრულმასშტაბიანი მობილიზება სახელმწიფოს მხრიდან რატომ გახდა საჭირო და ვთქვათ, ესეთი რეაქციული პასუხი შეიძლება ესე ითქვას, რისი დანახება სურს სახელმწიფოს თავისი მოქალაქეებისთვის? ძალიან დიდი მადლობა, რომელიც შესაძლებელი ვისაუბრო ამ თანამნიშვნელოვან საკითხზე. სამწუხაროდ ხარო შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ხარი სახელმწიფოსა და კომპანიას შორის ფაქტობრივად წაშლილია და რაღაცა შეიძლება კომპანია ხდება ჩამნაცვლებელი სახელმწიფოსგან, როდესაც საუბარია, რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფო ელაპარაკებოდეს მოქალაქეებს. ჩვენ ნახეთ, რომ სამი აპრილის დილას კომპანიის დირექტორი ჩავიდა სასაუბროდ, თანაც ისე, რომ მას მიიღო ფაქტობრივად საპოლიციო ძალები. შეხედავთ, კი, დაასოცირებ. ჩემთვის ნაკლებად ნახე ჩვენ ძალიან ძიმე საუბარი რიონის ხეობის მცველებთან და შეგვიძლია თქვა ქარანარევი საუბარით, რაც თქმა უნდა არ იყო შესაძლებელი და ნორმალური საქციელი და ამ შემთხვევაში უკვე ხედავ 3 აპრილიდან ქმედებებს, რომელიც ვითარდება რიონის ხეობაში და ფაქტობრივად ბლოკპოსტების განთავსება, ადამიანების გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა. ბოლო ფაქტი შეგვიძლია გავიხსენოთ, მირიან მაღლაფერიძის, რომელიც მაღაზიაში პურის საყილად მიდიოდა და ვიხილეთ, ვთქვათ, პოლიციის მხრიდან შემდეგ მისი დაკავება და საბოლოო ჯამში სასამართლომ 1000 ლარიანი ჯარიმაც კი შეუფარდა. ხო, შეიძლება რომ წავიდე ობურჩხეთში და ვიყიდო პური. მაშინ თქვენ შეგვიძლია გადაადგილება. მაშინ თქვენ გამეგზავნეთ. თუ შეიძლება ბოდიშის მოხდით და მომიტანეთ პური. შეერი მყავს შვილი სახლში. სად გაგეგზავნოთ, ვერ გავიგე? აბა მაშინ მეწავალ. ამოთ 4 აპრილი იყო, როდესაც აქცია დაიგეგმა უკვე სხვა გუმათთან, რადგან სამაპლოს ადამიანებს არმიეთა შესაძლებლობა მისულიყვან კარომდე, რიონის ხეობისმა გადაწყვიტა აქციის გამართვა ეგრეთ წოდებულ ბლოკპოსტზე, ხო? და იქ მაგათ პოლიციის მაღალჩინოსნის განმარტება, რომ ეს შეზღუდვა გამომდინარეობს პოლიციის შესახებ კანონის 25 და 26 მუხლებიდან მუხლების გამო. და რა გულისხმობს, ხო? ეს და საუბარი რას პოლიციის შესახებ კანონში საუბარია. პარალელ კონკრეტულ გარკვეულ ადგილას განსაზღვრულ ადგილას გადაადგილება შეიძლება შეიძლება ან აეკრძალოს, თუ კი არ კონკრეტული საფრთხეები ჩამონათვალია კანონში, ხო? ესეთ საფრთხეებზე კონკრეტულად არ უსაუბრია პოლიციას, რა საფრთხე შეიძლება იყოს ესეთი. მით უმეტეს, როდესაც რიონის ხელმძღვანელები 160 დღე და ღამე იმ პერიოდში, ხო, 155 ღამე, ყოველთვის ამჟღავნებდნენ, რომ მათი პროტესტები მშვიდობიანი. ეს კიდევ უფრო დაუსაბუთებელია, რაც პოლიციამ გააკეთა. და კიდევ ჩვენ ნახეთ 3 აპრილს, როცა ადამიანებს სურდათ გადასვლა უკვე
კარმის მიმართულებით არ მისცეს შესაძლებლობა ფაქტობრივად პოლიციონებოდა 3 საათზე, 5 საათზე, 6 საათზე გადაგიშვებთ იქით და შემდგომ უკვე 9 წუთები რომ აკვდა უთხრათ რომ წადით, რომ დაჯარიმდებით და კომენდანტის ეგეც ლო კომენდანტის საწამო ეს ადამიანები დააჯარიმა, ხო? აქაც სახელმწიფომ აირჩია რეპრესიული ცა ადამიანების დაჯარიმების კუთხით. ეს ადამიანი საერთოდ ეს სამართლის საერთოდ პრალინტურ განმეორებითი იყო ეს და რა თქმა უნდა ესეთი ცა როცა ხელისუფლება მოქალაქეებთან საუბრის ნაცვლად ირჩევს პოლიციური ძალების საუბარს კიდევ ერთხელ აშიშვლებს ხელისუფლებას და აჩვენებს რომ რეალური სალაპარაკო რეალური არგუმენტები ამ წფელ აქციის მონაწილეთა და ორგანიზატორებთან მიმართებით არა საუბრობდა როგორც ჟურნალისტები ასევე მოსახლეობა ინტერნეტ სიხშირის თქვათ შეფერხების შესახებ ფაქტობრივად ლოკუ შესახებ. აი ეს თქვა უფლებრივ ჭრილში რამდენად დგება ორი მიმართულებით გავშალოთ. ერთი თქვა ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების შეფერხებასთან დაკავშირებით და მე უშუალოდ მეორე კონსტიტუციური ნაწილი ასევე არის ინტერნეტზე წვდომის თქვა უფლება, თქვა საქართველოს მოქალაქეების უფლება. თქვა აი ამ კონტექსტში თუმცა შეიძლება განაცხადა რომ ესე არ ყოფილა. თქვენ რას ფიქრობთ თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით? რაც შეეხება ინტერნეტის სიხშირესთან დაკავშირებულ საკითხებს, შეგვიძლია თქვა რომ არ ვიცით ხო ეს როგორ მოხდა ამის ჩახშობა თუ ამას არ ყოფს ნაგას საქმეთა სამინისტრო, თუმცა ფაქტია, რომ იმ დღეს მედია თუ ახსევე ორგანიზატორები რეგისტრაციებით ვერ ახერხებდნენ ინტერნეტით გადმოეცათ ინფორმაცია. აქ ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა მოქალაქეებს შეეზღუდათ და მნიშვნელოვნად დადგინდეს, რამ გამოიწვია აღნიშნული ეს გათიშეს ეს თქვათ პროვაიდერებმა და რატომ გათიშეს უმეს ძალება ხომ არ იყო თუ ასე შემდეგ, ვინაიდან ფაქტია და ჩვენ ყველამ ნახეთ, რომ იმ დღეს ვერც ერთი მედია ვერ ახერხებდა პირდაპირ ეთერში იმ ადგილიდან გადაეცა ინფორმაცია. მე დავუბრუნდი ისევ იმ თემას, რაც დასაწყისში დავიწყეთ, ეს არის ამ შემთხვევაში კომენდანტის საათის გამოყენება, როგორც თქვათ იმ კონტექსტში, რომ დაჯარიმდებით თუ თქვათ არ დაიცავთ, ასევე ელემენტარული საყოფაცხოვრებო და შეიძლება ყოველდღიური საჭიროების დაგმაყოფილების საკითხს პურის შეძენა ელემენტარული ამის გამო თქვათ ადამიანის 1000 ლარი და რომ თქვენ სააპელაციო სასამართლოში აპირებთ რომ ბოლომდე მიიყვეთ ამ საქმეს. საინტერესოა თქვენი მოლოდინები როგორია ჩვენ სახელმწიფოში არსებული სასამართლო სისტემიდან გამომდინარე? ჩვენი მოლოდინები შეგვიძლია მარტივად გითხრათ, როგორც ყოველთვის ამბობთ ხოლმე, აი ამ ნამახვან ჰესთან დაკავშირებითაც აი ამ და მწვანე ალტერნატივამ თუ არ ვწდები 6 აპრილს 2020 წლის 6 აპრილს მიმართა სასამართლოს და დღეს არის 2021 წლის 8 აპრილი და ერთი სტომაც კი არ ჩატარებულა, სადაც ჩვენ ვითხოვთ გარემოზე ზემოქმედების საგარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის ბათლოცნობას და ეს საკითხიც კი საერთოდ პირველად დადგაც ერთ ხელას კი არ ჩატარებას სასამართლოს მხრიდან. ცოტა უკან გადავინაცლოთ და ის პროცესი გავიხსენოთ, როდესაც ნამახვაზე მიდიოდა ძალიან დიდი მსჯელობა, იყო პროტესტის პირველი დღეები და ფაქტობრივად მთელი ამ პროცესის განმავლობაში თვითონ კონტრაქტი, რომელიც იყო ამ შემთხვევაში სახელმწიფოსა და კერძო კომპანიას შორის გაფორმებული, ამ კონტრაქტის დეტალები საზოგადოებისთვის ნებისმიერი დაინტერესებული მხარისთვის არ იყო ცნობილი. ყველა საუბრობს მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ადგილობრივები, მოქალაქეები, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ნებისმიერი საკითხი, როდესაც ეხება სტრატეგიულად მნიშვნელოვან რესურს, ამ შემთხვევაში მწვანე სივრცეს და ხეობისთვის მნიშვნელოვან რესურსს, ნებისმიერ შეთანხმება უნდა იყოს საჯარო, თქვათ, რატომ არ მოხერხდა ამ პერიოდში სწორედ ამ დოკუმენტების, თქვათ, მეტი გამჭვირვალობით საზოგადოებისთვის მიწოდება, რა იყო ამის პრობლემა? თვითონ იმ კანონების დარღვევა იყო, რომელიც ჩვენ ქვეყანაში რეალურად გვაქვს. თუ საჯარო განხილვასთან დაკავშირებით, რომელიც გაიმართა არსებითი დარღვევებით, მაგალითად წალკიდეს მუნიციპალიტეტში ჩატარდა, როცა ეს არ არის ყველაზე ახლო მდებარე მუნიციპალიტეტი, არ მიეცათ ადგილობრივ მოქალაქეებს შესაძლებლობა რეალურად დაესვათ კითხვები და საკითხები, მათ შორის საიას ქუთაისის ოფისის წარმოადგენლები იყვნენ და მათაც ძალიან გაუჭირდათ ამ საკითხების დასმა საერთოდ. შემდგომ ჩვენახეთ კეზეშის გადაწყვეტილება, დადებით გარემოდაც გადაწყვეტილება, რომელიც გამოიცა და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ მითითებული იყო, რომ შემდგომში კომპანია წარმოადგენს გარკვეულ კვლევებს ამას დაკავშირებით, ხო? ეს არ აბსურდია საერთოდ, როცა ჩვენ ისე ვაძლევთ გარკვეულ ნებართვას კომპანიას და შემდგომ ხოთ უკვე გარკვეული კვლევები წარმოადგენს. არადა სწორედაც რომ ეს გადაწყვეტილება უნდა ეფუძნებოდეს კვლევებს და არაპირ
ალბათ მოდი გავიხსენოთ 14 მარტი, ეს არის დღე ქუთაისში, როდესაც ჩვენ ამოხონ ჰესის აქცია ვიხილეთ. ყველამ ეს იყო თქვა ძალიან უპრეცედენტო მაგალითი, თქვა სამოქალაქო სოლიდარობის. თუმცა ამ აქციის შემდეგ რაც უკვე დაიწყო, რა კამპანიაც დაიწყო, აქ უკვე ჩნდებიან საინტერესო გზით ტროლები და ბოტები, ვის ინტერესებში შედის, რომ სწორედ ადამიანების თქვა ფოკუსი გადავიდეს სულ სხვა საკითხზე. რას ვაკვირდებით ჩვენ აი ამ კუთხით? შეიძლება იმსახურებოდეს მხოლოდ ერთ მიზანს და აქ არის ის, რომ ხელისუფლება რეალურად პასუხების გაცემის ნაცვლად ასეთ მეთოდებს ირჩევს, რომ გააშაოს პროტესტი უხეშადრომ თქვა და წარმოაჩინოს ეს პროტესტი თითქოს ეს ემსახურება ერთის რუსეთის ინტერესებს და ჰიბრიდულ ომზე აკეთებს აქცენტს, მეორეს ხელს საუბრობს ქსენოფობიულ განწყობებზე, მაშინ როდესაც ორგანიზატორები ემიჯნებიან სრულად ამას და პირიქით საუბრობენ, რომ აქ არანაირად არ არის მნიშვნელობა სადაური კომპანია, ეს იქნება თურქული კომპანია, ნორვეგიული, ამერიკული, რუსული, ქართული, ამას გადამწყვეტ მნიშვნელობა არ აქვს. ამას პირდაპირ საუბრობენ, სახელმწიფო ცდილობს, რომ არ გასცეს კითხოს პასუხი და როგორც წესი შეატოვოს და კომპანია იყოს ის ურთიერთობაში მომლაპარაკებელი თუ წამმართველი, როცა რეალური ადრესატი დღეს რეგიონის ხალხის ცხოვრებისათვის ჩვენთვის არის სახელმწიფო. ჩვენ სწორედ სახელმწიფოს თან გვაკითხები და გასაჩივრებულია სწორედ საქართველოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ასევე საუბარი კონტრაქტზე, როცა არის პრეტენზიები, აქაც სახელმწიფო სამმართველოს არსებობს კითხვები. დღეს სახელმწიფომ არჩია, ქვეყანამ არჩია, რომ ლაპარაკის, დიალოგის, საკითხებზე მსჯელობის და კითხვებზე პასუხების გაცემის ნაცვლად პოლიციურ ძალებით ფაქტობრივად კომპანიასთან უნისონში აწარმოოს რაღაცა ერთის ხრივ სამუშაო კომპანია, მეორეს ხრივ ადამიანებს შეტყობინ პროტესტისა და გადაადგილების თავისუფლებას შეუწყვეტოს. ფიქტიურად საუბარი იმაზე, რომ კაშხალი არაშენდება ერთის გამოობაში, ეს ტყუილი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ამის ნებართვაც არ არსებობს, ჯერჯერობით სამუშაო მის დაწყება მუშაო ამ კაშხალს აშენებას კი ვერ დაიწყება სხვა სამუშაოების შესრულებელი და ეს რაღაცა სიტყვები თამაში და ლავირება გამოდის, ხო, როგორც პრემიერის მხრიდან, ესე მინისტრების მხრიდან და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ერთის ხრივ შეჩერდეს სამუშაო და მეორის ხრივ რეალური დიალოგი დაიწყოს საუბარი პრობლემებზე, საჯარო განხილვები მოსახლეობასთან, კვლევების სრულყოფილი წარმოება და წარმოდგენა კომპანიის მხრიდან და კითხვები, რომელიც არსებობს კონტრაქტთან დაკავშირებითაც უნდა იყოს პასუხგაცემული, რომელიც ერთ შეხედვით ხო არის კაბალური სახელმწიფოსი და ქვეყანას ესე ვთქვათ წარფიში არ წარდგება. ძალიან დიდი მადლობა მერაბ საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ მერაბ ქართველიშვილთან ერთად საუბრობდით ნამოხან ჰესის ირგვლივ მიმდინარე პროცესებზე. სირცხვილიას ოფისში პოლიციელები 3 აპრილს ღამით მას შემდეგ შევიდნენ, როცა აქტივისტებმა კომენდანტის საათი გააპროტესტეს. აქტივისტების თქმით, პოლიციელებს არ განუმარტავთ რის საფუძველზე შევიდნენ სირცხვილიას ოფისში ან რის გამო დააკავეს და სცემეს ადამიანებს. არაპროპორციული ქცევის შესახებ საუბრობს თამარ თედიაშვილიც, ასიას ერთ-ერთი დამფუძნებელი. თამარი აქციის მიმდინარეობას პირდაპირ ეთერში აშუქებდა, რა დროსაც მას არაერთხელ შეუზღუდეს ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების უფლება. 3 აპრილს თბილისში გამართა კომენდანტის საწინააღმდეგო აქცია და ჩვენც ბათუმში გადავწყვიტეთ, რომ მსგავსი ანალოგიური შინაარსის აქცია გაგვემართა. სირცხვილიას შტაბში ადამიანები მოვიდნენ მუსიკის მოსასმენად, ერთმანეთთან სალაპარაკოდ და ასევე კომენდანტის გასაპროტესტებლად. ჩვენ ვიყავით როგორც ოფისის ტერიტორიაზე, ასევე ოფისთან ჰქონდა ტერიტორია ათვისებული. აბსოლუტურად მშვიდობიანად ვიყავით განწყობილები. 12 საათისთვის 14-მდე სამართალდამცავი ერთდროულად შემოვიდა და კითხულობდნენ, ვინ იყო სირცხვილიას წარმომადგენელი. მე გავაკეთე ხარი, რომ მე წარმოვადგენდი სირცხვილიას და მითხრეს, რომ არ მქონდა უფლება ამ ტერიტორიაზე ყოფილიყავი და ახლა დავშლილიყავი. 20 წუთის შემდეგ უკვე აგრესიული გახდნენ სამართალდამცავები, ცდილობდნენ შემოსვლას, რამდენიმე ჩვენი მონაწილე ცდილობდა, რომ არ შემოეშვა შენობაში, იმიტომ რომ ეს წარმოადგენს კერძო საკუთრებას, საბუთი არ წარმოუდგენია და არც სიტყვიერი განმარტება არ ყოფილა.
აგრესიულად გამოყარა სამართალდამცავმა ყველა შენობაში მყოფი. ჩამტრაულია კარი და გარეთ უკვე რაც ხდებოდა თქვენ თვითონაც კადრებში აბსოლუტურად ყველა კადრი ასახავს ძირს ეყარნენ აქციის მონაწილეები და პოლიციის თანამშრომლები ურტყამდნენ და მათ აქვთ საკმაოდ მძიმე დაზიანებები სხეულზე. აბსოლუტურად გაუგნებული ვიყავი, ვერ წარმომედგინა, რომ მსგავსი ძალადობა შეიძლებოდა პოლიციას გამოევლინა მშვიდობიანი მოსახლეობის მიმართ. ჩვენი აქტივისტების ცემით არ დაკმაყოფილდა ეს ხელისუფლება და მოგვექსია რადიკალური ჯგუფები, ადგილობრივი რადიკალური ჯგუფები, რომლებსაც გადაწყვიტეს, რომ უნდა აესტიკერებინათ ჩვენი ოფისი და ძალადობრივი მიზნით იყვნენ აქ მოსულები. 3 აპრილს გაიმართა ბათუმში დაუმორჩილებლობის აქცია. სირცხვილიას აქტივისტები და სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტები აპროტესტებდნენ კომენდანტის საათს და მთელი ამ აქციის განმავლობაში ვაშუქებდი ამ სვლელობას. დაიწყო კოლონადებიდან და დასრულდა სირცხვილიას ოფისთან. შემდეგ აქ გაგრძელდა უკვე ეს აქცია, პროტესტი, ოღონდ გაგრძელდა შიგნით შენობაში და გაგრძელდა სხვა ფორმით. სირცხვილიას ჰქონდა დაუმორჩილებლობის წვეულება. შიგნით გავჩერდით დაახლოებით 15-20 წუთიდან, მივხვდი უკვე, რომ აღარ იყო საჭირო რაღაც მედია საშუალებების ჩარევა ამ პროცესებში და წავედი სახლში. ჩემი წასვლიდან 1 საათის მერე გავიგე, რომ პოლიცია შეიჭრა შენობაში და ეგრევე წამოვედი ისევ გასაშუქებლად. როგორც კი წავედი კამერით პოლიციისკენ და დაკავებულისკენ, ეგრევე უკნიდან ჩამაფრინდა პოლიციელი თმაში. ჩამარტყა ზურგში, ტელეფონი დამაგდებინა. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მიზანმიმართული ქმედება, არ იყო ეს შემთხვევითი, არ იყო სხვა მედია საშუალებები და არ უნდა გაშუქებულიყო ეს პროცესები ისე, რომ შემდეგ ქონოდათ ამ სამოქალაქო აქტივისტებს პოლიციელებთან მოდავების საშუალება, იმიტომ რომ იყო დაახლოებით 20-30 აქტივისტი და სამჯერ მეტი პოლიციელი. ფეხებით იყვნენ შემდგარი სამოქალაქო აქტივისტებზე და როგორც კი ვცადე, რომ ისევ აი მეორე უკვე გენდრის აკავებდნენ და მეორე დაკავებულთან ვცადე ეს ლაივის ჩართვა, აი ესე ხელი მომკიდა პოლიციელმა და არ ვიცი რა ქვია ამ მოქმედებას. მომისროლა ჩვეულებრივად, იქ ჩანს მე სხვა ლაივებში რომ ძირს დამაგდო. ერთ-ერთ აქტივისტს ვიცავთ ჩვენ. აქტივისტის მიმართ შედგენილია ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი. ორი მუხლის მიხედვით, 176 მუხლი, ანუ წვირმანი ხულიგნობის მუხლით და 173 მუხლის მიხედვით, რომელიც გულისხმობს პოლიციელის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას. ოქმი კანონიერების დასადგენად გადაეცა ბათუმის საქალაქო სასამართლოს. ბათუმის საქალაქო სასამართლოს უკვე ორი ზეპირი განხილვის სხდომა ჰქონდა. მესამე ზეპირის განხილვის სხდომა, ანუ საბოლოო გადაწყვეტილება, საბოლოოდ მაშინ გახდება ცნობილი, გადადებული არის 2021 წლის 12 აპრილისათვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები არ უნდა შედგენილიყო საერთოდ, იმიტომ რომ არც ერთი სახის სამართალდარღვევა არ გვაქვს სახეზე. სწორედ ამიტომ ვცვიცავთ გენრი დოლიძეს ინტერესებს და სასამართლოშიც სიმართლე რო გითხრათ, იგივე მტკიცდება სასამართლოშიც რა პოზიციაც ჩვენ გვაქვს, რომ არ ყოფილა პოლიციელის კანონიერი მოთხოვნა, არ ყოფილა რაიმე სახის გადაცდომა, რის გამოც შეიძლებოდა შედგენილიყო ეს სამართალდარღვევის ოქმი. ამასვე ამტკიცებს ანუ გამოკითხული მოწმეები, გამოკითხვის ოქმები, თვითონ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმებიც. მოწმეები ჩვენც მივიყვანეთ, ვიდეო მტკიცებულებებიც წარუადგინეთ სასამართლოში და ყველა მათგანი ერთსა და იმავეს ადასტურებს, რომ პირიქით პოლიციის მხრიდან იყო ძალის გადამეტება, რის გამო რამაც გამოიწვია აქტივისტების ბაღიზიანება და შემდგომ უკვე პოლიციელებმა გამოიყენეს თავიანთ ხელთ არსებული მექანიზმი, შეადგინეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები და დააკავეს პირები. ცხოვრება დაუნის სინდრომთან ერთად, თუ როგორია ცხოვრება საქართველოში დაუნის სინდრომთან ერთად, რა ბარიერებს და გამოწვევებს აწყდებიან როგორც ბავშვები, აგრეთვე მათი მშობლები ყოველდღიურობაში, არის თუ არა შესაბამისი მხარდამჭერი პროგრამები სახელმწიფო დონეზე? ჩვენ მიერ მომზადებულ ვიდეოში მარიამის და გაბრიელის შესახებ უფრო მეტს გაიგებთ ამ ძალიან მგრძნობიარე და მნიშვნელოვანი თემის შესახებ. მოდი გამომეკიდე, მოდი. გამარჯობათ, მე გაბრიელის დედა ვარ. გაბრიელი არის 2 წლის და 8 თვის.
არ მქონია სხვა ბავშვებთან შეხება, არ ვიცნობდი. Უბრალოდ მქონდა წარმოდგენა და ვიცოდი ჩემი დისგან, დარინასგან არის სპეციალისტი, ფსიქოლოგი. Არ ყოფილვარ სტრესში, არ ჩავარდნილვარ პანიკაში, ასევე ჩემი ოჯახი ძალიან დამეხმარა, გვერდში დამიდგა და სამწუხაროდ მომიხდა ისე, რომ ჩემს ირგვლივ ზოგი მყოფი მე უნდა, ანუ თითქოს დამემშვიდებია. Თავი პრობლემა ის არის, რომ გარემო ფაქტორებმა უნდა შეუწყოს ხელი ადამიანების მიდგომამ. როდესაც მე ვამბობ, რომ გაბრიელს აქვს დაუნის სინდრომი, ანუ ზოგი ესე მეუბნება, ჰუი, რატო გენეტიკურია? არ არის გენეტიკური. მას შეუძლია ფიზიკური განვითარება ჩვეულებრივ, მაგრამ აუცილებელია ოჯახში იყოს დახმარება, გვერდითგომა. Და არ არის ეს კატასტროფა, უბრალოდ დაუნის სინდრომია, სხვა არაფერი, ესე უნდა განვეწყოთ. Მინდა თქვა, რომ მოგვიწია ბევრჯერ კლინიკაში ყოფნა, გაცივებული იყო, ანთება ჰქონდა, მაგრამ ანუ სამწუხაროდ მიწევდა, ანუ სხვადასხვა ექიმებთან თუ მედპერსონალთან მოყოლა და ახსნა იმისა, თუ რა არის დაუნის სინდრომი. შემდგომ შემოდიოდნენ ხოლმე პალატაში გაბრიელის სანახავად სხვადასხვა ექიმები, თანამშრომლები. მაქვს იმის იმედი, რომ გაიგებს ყველა და აღარ იქნება ეს ვაი და უი მართლა და ანუ ესეთი რაღაცეები. როცა გაბრიელის ამბავი გავიგე, დავიწყე ინტერნეტით ძიება ფოტოების, მაინტერესებდა თვითონ ბავშვები, რადგან არ მყავდა პირადად ნანახი ბავშვები. არ მქონია ის მომენტი, რომ რაღაცა დავრგუნულიყავი, არც იმის კომპლექსი, რომ გავს თუ არ გავს, იმიტომ რომ ეს არის და ამას ვერაფერს ვერ შევცვლით. იმედი არ შეხვდებით რაიმე სხვადასხვა ბარიერებს, რაზეც საგჭირდება გამოძიება და ყველაფერი კარგად იქნება. საზოგადოების მხრივ გულგრილობა, ანუ გამოხატულებით არ გამოუხატავთ, არ გქონია მსგავსი შემთხვევა, მაგრამ ნუ მზერები არის კი, როცა დავდივართ ან სადმე მივდივართ, აყოლებენ ხოლმე თვალს, ესე უყურებენ, აკვირდებიან, ეფერებიან. არიან მშობლები, რომლებიც ესე ვერ აღიარებენ თავიანთი შვილების მდგომარეობას, მაგრამ ჩვენ არ გვქონია ესეთი მომენტები. ეხა გაბრიელი გვინდა, რომ შევიყვანოთ ბაღში, მაგრამ სამწუხაროდ გვიწევს ბაღების არჩევა და იმაზე ფიქრი თუ მიიღებენ თუ არა. ნერვიულობ იმაზე, რომ ანუ მიდგომა სპეცპედაგოგის სპეციალისტი თუ ეყოლებათ ამის, ან ბავშვის შესაბამისად, რომ მიხედონ. წერენ ხოლმე ან პირადად მე ან ჯგუფში, რომ როდის გაიარა, როდესაც ავად იყო ამ დროს, რასაკეთებდი და სჭირდებათ რჩევები და ვცდილობ, რომ დავეხმარო, გავუზიარო ის, რაც უკვე მე გავიარე, ისევე ამოვუდგემ გვერდში, როგორც მე ჩემი დამედგა გვერდში. Ძალიან ბედნიერება შემოვა ჩვენს ოჯახში იმ მხრივ, რომ ძალიან მხიარულია, აქტიურია და უყვარს ცეკვა. მასთან ერთად ჩვენც ერთობით ხოლმე, როცა მას ვაცეკვებთ და ვუმღერით, ერთად მღერით ხოლმე რაღაცებს. Ძალიან ბევრი რამ მასწავლა გაბრიელმა. Თუ როგორ უნდა მივუდგე ბავშვს, ნუ კი მყავს ნოე, მაგრამ უფრო მეტად გავცნობი ერთი, მის ეტაპობრივ განვითარებას მიყვებით. ვფიქრობ, რომ ყველა მშობელი უნდა გაძლიერდეს, დაეხმაროთ თქვენს შვილებს, დაუდგეთ ოჯახი გვერდში, არა მარტო დედა, მამაც აუცილებელია და სხვა ოჯახის წევრიც, ვინც არის. დედმამიშვილი ყველაზე ძალამაგარია, გაბრიელიც ნოე ძალიან ეხმარება, ძალიან უყვარს მასთან ერთად ჩართულობა და თამაში, ანუ მის გარეშე ფაქტიურად არც კი შეუძლია, დამოკიდებულია ძამიკოზე. ჩვენ უნდა გავძლიერდეთ, რომ ისევ ჩვენი შვილები დადგნენ ფეხზე, განვითარდნენ და არ განვასხვაოთ ტიპიური ბავშვებისგან, ისინიც ადამიანები არიან და ჩვენც ამ დამოკიდებულებას მივყვეთ.
Downs syndrome არ არის დაავადება. Ის ადამიანის მდგომარეობაა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიკოსებმა ისევე როგორც ყველა შემთხვევაში მშობელს მიულოცონ ბავშვის დაბადება, გაიზიარონ მათი სიხარული, არ დასტრესონ და ან შეეშინონ ოჯახის სინდრომის არსებობის გამო. ამგვარად აღწერს საკითხს დარინა დუმბაძე. ის საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის აჭარის რეგიონის კოორდინატორია. იმისთვის, რომ ინტერნეტში ძიებისას არასანდო და საზიანო ინფორმაციას არ წააწყდეთ, ის გაგიზიარებთ კვალიფიციური და მარტივ ენაზე ნათარგმნი წიგნების წყაროებს. 1866 წელს ჯონ დაუნმა აღმოაჩინა დაუნის სინდრომი. ხოლო საქართველოში 10 წლის წინ დაიწყო სწორედ ჭრელი წინდების კამპანიით ცნობიერების ამაღლება დაუნის სინდრომის შესახებ. მე-12 კვირაზე ფეხმძიმობის დროს ეხოსკოპისტმა უნდა ნახოს, აღმოაჩინოს, რომ არის დაუნის სინდრომი. შვიათია ძალიან, როდესაც უკვე ფეხმძიმობის დროს იცის დედამ, რომ ბავშვი დაიბადება დაუნის სინდრომით. ძირითადად, როდესაც ბავშვი იბადება, მაშინ ხდება ცნობა იმის, რომ ბავშვს აქვს დაუნის სინდრომი, რადგან ფიზიკური მახასიათებლები აქვთ ხშირად დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებს. ეს არის თვალის ჭრილი, ცხვირი პატარა ილისა არ არსებობა ხშირ შემთხვევაში, პატარა პირი, შესაბამისად ხშირად არის ენის გამოყოფა, ფეხის თითებს შორის დაშორება, ხელის გულზე ნაოჭი, მაგრამ ყველა ბავშვი არის ინდივიდუალური, შეიძლება ეს ყველა მახასიათებელი არ ქონდეს ან არ გავდეს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს და ყოფილა შემთხვევები, როცა თვითონ პირველადი ჯანდაცვის რგოლშიც, როდესაც ბავშვი იბადება, ვერ მიხვდა ექიმი, რომ ბავშვს ჰქონდა დაუნის სინდრომი. 21 ქრომოსომის ტრისომია არის თუ არა ადგენს გენეტიკური ანალიზი სწორედ ამას და აქ არა მხოლოდ დაუნის სინდრომის ქონა არ ქონა განისაზღვრება, არამედ ის თუ რომელი ფორმის დაუნის სინდრომია. ყველაზე ხშირად 80% ხვდება კლასიკური დაუნის სინდრომი, არის ტრანსლოკაცია და ასევე მოზაიციზმი. სამი სახის დაუნის სინდრომი არსებობს. კლასიკური დაუნის სინდრომის დროს ყველა უჯრედში ხვდება ორის ნაცვლად სამი ქრომოსომა, ანუ ტრისომია ხვდება. ხოლო მოზაიციზმის დროს არის ნაწილი დაუნის სინდრომი, ნაწილი ორი ქრომოსომა, როგორც ტიპიური განვითარების დროს. ხოლო ტრანსლოკაციის დროს დროთა განმავლობაში ხდება ცვლილება გარკვეულ უბნებზე და გარკვეულ უნარებზე. მნიშვნელოვანია მედპერსონალის როლი, რომ უნდა მიულოცონ მშობლებს, რომ ბავშვი დაიბადა ოჯახში, ახალი ოჯახის წევრი ყავთ მათ. კარგი იქნება ის, თუ ცხელი ხაზის საკონტაქტო ნომერს მიეწოდებს, ეს აქვს საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციას. ხშირად აქვთ მშობლებს შეკითხვები, რა იქნება შემდეგ. ივლის თუ არა ბავშვი ბაღში, შევა თუ არა სკოლაში, დაოჯახდება თუ არა. კი, დაოჯახდება ივლის სკოლაშიც და ბაღშიც. მთავარი არის ოჯახის როლი და ჩართულობა. მთავარი არის მე მივიღო ჩემი შვილი ისეთი როგორიც არის და შემდეგ მიიღებს საზოგადოებას. დღეს ბევრად ხელმისაწვდომია ინფორმაცია ქართულ ენაზე, მაგრამ სამწუხაროდ გვხვდება ბევრი ინფორმაცია, რომელიც არ არის სანდო, რომელიც შეიძლება შეგვაშინოს, უფრო მეტად ჩაგვკეტოს. ამიტომ მნიშვნელოვანია ინფორმაციის სწორად მოძიება. საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციამ შექმნა სამი წიგნი, თარგმნა უფრო სწორად სამი წიგნი, რომელიც მშობლებს და ასევე სპეციალისტებს გაუმარტივებს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთან და მოზარდებთან მუშაობას. პირველი ეს არის მსხვილი მოტორული უნარჩვევების დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებში განვითარება. არის აქ შეფასება, რა ასაკში რას უნდა აკეთებდეს, აკეთებს თუ არა, რა უნდა გავაკეთოთ, რომ შემდეგ გააკეთოს და ასე შემდეგ. ან ძალიან კარგი პრაქტიკული და თეორიული წიგნია, რომელიც მარტივ ენაზე არის დაწერილი, არა სამედიცინო და არა სპეციალისტების ენაზე, არამედ მშობლისთვის გასაგებ ენაზე. იმისათვის, რომ წიგნი ხელმისაწვდომი იყოს ელექტრონული ვერსიაც, შეგიძლიათ მოიზიოთ დაუნის სინდრომის ასოციაციის ვებგვერდზე. მნიშვნელოვანი ეტაპი არის, როგორ ვასწავლოთ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს კითხვა. ეს დაეხმარება სკოლის პედაგოგებს, სპეცპედაგოგებს და ასევე მშობლებს, თუ როგორ ასწავლონ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეებს კითხვა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორ ვასწავლოთ თავისი სხეულის აღქმა, ჯანსაღი ზრდასრულობისთვის როგორ უნდა მოემზადოს, როგორ უნდა დაიცვას. აი, ხშირად იყო კითხვები, რომ აი როგორ შეიძლება დაიცვას სექსუალური ძალადობისგან დაუნის სინდრომის მქონე პირმა. ჯერ პირველ რიგში უნდა ისწავლოს რა არის სექსუალური ძალადობა.
შეგიძლიათ მომმართოთ მეც ასევე და მოგაწოდოთ თუ ვერ იპოვით. არსებობს პროტოკოლი, რომლის მიხედვითაც უნდა მიყვეთ დაუნის სინდრომის მქონე პირს დაბადებიდან ზრდასრულობამდე. ზუსტად გეცოდინებათ, აი როდის უნდა გაუკეთოთ სმენის სკრინინგი, რა უნდა გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ ხშირად დაუნის სინდრომის ახლავს თანხლები და ავადებები, რაც მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია მომდევნო შემდგომი სირთულეების თავიდან ასაცილებლად. მესმის, ბევრი ბარიერი ხდება ცხოვრებაში ადამიანს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბავშვი იბადება დაუნის სინდრომიდან სხვა საჭიროებით ოჯახში, მაგრამ მნიშვნელოვანია ოჯახის და მშობლის როლი. ყოველი ცვლილება, არა მარტო საქართველოში, არამედ განვითარებულ ქვეყნებში, რაც დაიწყო, დაიწყო მშობლის ინიციატივით, იმიტომ რომ მშობლებმა უკეთესად იცით, თუ რა ჭირდება თქვენ შვილს, უნდა მივიყვანოთ დაუნის სინდრომის მქონე პირები იმ ეტაპამდე და თქვენი შვილები, რომ დამოუკიდებლად შეძლონ ცხოვრება. ეს იყო დღეს ჩვენი გადაცემის ბოლო ჰეშთეგი. გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და დაუბრუნდებით ხუთშაბათს უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. ანუ სრული ვიდეოები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ასევე ჩვენს Facebook გვერდთან. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ, ერთმანეთს ხუთშაბათს ზუსტად 19:00-ზე შევხვდებით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. კარგად.